მანქურთობა? ეხა მეც დავიწყებ. არა, მე არ გადამიტიან. კარგია მანქურთობა. თქვენ მოემსახურებით? მე ვემსახურები? მე ვემსახურები? შეიძლება, არ ვიცი. მე ვემსახურები და ადამიანებს რო ვერ თვლი. თქვენ დაუნებურეთ. იქ რო ვდგავართ 200 000 ადამიანი და რო არ გცხრენია, არ ვიდექით, აი, შენობით მე არ გილაპარაკებ. არ გინახია? ფაშისტებს ნუ ემსახურები. მე ვემსახურები. კი, ფაშისტებს ვემსახურები. თქვენ ხართ მე ჩემს სამშობლოს ვემსახურები და თქვენ ხართ მოღალატე. ნახე ეს რუსული თემა, თქვენ ხართ მოღალატე, ამ ქვეყანას ღალატობთ თქვენ. თქვენ ღალატობთ ამ ქვეყანას. მე რო ამ ქვეყნისთვის ვარ გაკეთებული, მამუკა, იმას ვერ გააკეთებ. არა, თქვენ ვერ წარმოიდგენთ მე რა მაქვს გაკეთებული ამ ქვეყნისთვის. აგერ ვხედავთ. არ მიღალატია. არასდროს არც მოღალატებ თქვენგან განსხვავებით. აგერ ვხედავთ ყველაფერს. მოემსახურეთ თქვენ ქვეყანას. დათვლა, თუ გინდათ დათვლას გასწავლი. თქვენ ქვეყანას. მე რო ქვეყანას ვემსახურები, იმიტომ ვარ აქ, თორე შემეძლო ძალიან მშვიდად, ესეც ეთქვათ ნეტა მეზობლებს. შემეძლო რომ ძალიან მშვიდად, არა, მე იქ ვცხოვრობ. მაგდენი უნდა იცოდეთ. მე შემეძლო, კაცო, რა უნდა ვიცოდი, მაგდენი უნდა იცოდეთ. ნახეთ ერთ წამში. არა, მომისმენთ. ისე ცოდნიათ ჩემ შესახებ და ახლა თუ ამ NGO-ში რა გიქნეს, რა გადაგიხადეს ასე? ნგ-ში? სადაც ხარ? NGO-ში არ მიმუშავია საერთოდ. სადაც ხარ? არასდროს არ მიმუშავია არ ვიცი თქვენი ბიოგრაფია, ესე მithქვეს მეზობლებმა. ხო და გეკითხათ მაშინ. NGO-ში საერთოდ არ მიმუშავია. ისე მომიყევით თქვენი ბიოგრაფია. და ისე ვერ მოგიყვებით? არა, ეს ლაივში ბიოგრაფია. ლაივში არა ვარ, ვიდეოს თუ გნებავთ მე ჩემსაც მოგიყვებით. თქვენი ბიოგრაფია არის პირდაპირ ხელისუფლების. არა, რაღაცა სხვა დეტალები. მთლიანად მოღალატეობის არა, მოღალატეები თქვენ ხართ, იცით რატო? მოღალატეობის ისტორია. იცით რატო? იცით რატოა თქვენი ისტორია და ბიოგრაფია ღალატის? არ იცით ვის ემსახურებით თუ გულწრფელი ხართ. თუ გულწრფელი ხართ? ჩემი პროექტები თქვენ სამინისტროებს რა პროექტები კაცო, დღე და ღამე არ მძინავს. ჩემ ქვეყანას ვემსახურები, ჩემ ქვეყანას ერთი მითხარით, ერთი რამე, ერთი. რა ერთი? ერთი რამე მითხარით, რითი, აი მე ჩამოგიტყვით ჩემ პროექტს. აი ამ ქვეყანას დღეს დამოუკიდებლობის ხარისხი რომ აქვს, რისი დამოუკიდებლობის ხარისხი იზოლაციაში რო ვართ? რა იზოლაცია? იზოლაციაში არა ვარ. ეხლა ამ წუთას ნახევარი მილიარდი დოლარი გამოყოფილი რაც იყო არა, მე სესხი მთლიანად. მთლიანად მთლიანად, რას გატყუებ? სესხია მთლიანად კაცო. სესხია. მათ ხო არა ხარ. მათ ხო არა, იმიტომ რომ მსოფლიო ბანკის სესხს გრანტისგან ვერ არჩევ. მათ ხო არა ხარ. გრანტისგან ვერ არჩევ მსოფლიო ბანკის სესხს და საკუთარ მოსახლეობას ატყუებ. იცი რატო? სესხია მთლიანად. მთლიანად სესხია. არა, მთლიანად, არ მთლიანად, რას ვლაპარაკობ ეხლა გრანტს მახსნევინებ? მთლიანად სესხია. მთლიანად სესხია თქო. მთლიანად სესხია. ვუღოთ ეხლა ერთმანეთს და ვიყოთ. თქვენ ქვეყანას ემსახურეთ. თქვენ ქვეყანას ემსახურეთ. ჩემ ქვეყანას მე რომ ვემსახურები, არ ემსახურები, არ ემსახურები. არ ჩერდებით ფეისბუქში, მითხრეთ მეზობლებმა მითხრეს რომ მეზობელმა ეგ როგორ უნდა იკადრო, ეგ არის ქართველობა და მეზობლებმა მითხრეს, კი. თქვენ ამ წუთას მეზობლურად უნდა მოგექცეთ მე? არა, მე ვერ მოგექცები მეზობლურად. მე აგენტად ჯაშუშს ვერ ჯაშუშებს ვერ ჯაშუშს რა ვერ თქვენ როგორ ჯაშუში შეიქცევ შენ რას კადრულობ კაცო. მოღალატე და რუსიო მე მეტახი მე ვარ რუსი. რა თქმა უნდა. როგორ შეიძლება თქვენ მიგყავთ ქვეყანა ყველა ეროვნულ ადამიანს ეძახით ეგ არის ღალატი. არა. თქვენ ჩელიაბინსკში გაიღვიძეთ? კი. ჩელიაბინსკში. კი, რა თქმა უნდა, ის კანონები რომელიც თქვენ მიიღეთ, ის კანონები, რომელიც თქვენ მიიღეთ, მაგალითად საჯარო მოხელის შესახებ. რატოა, რატოა, აბა შესახებ, ეს არის არც ერთ ევროპულ გამჭვირვალობა რუსულია? რომელი გამჭვირვალობა რუსულია? სად არის თქვენი ოჯახური ღირებულებები რუსულია? რუსულია? რომელ ოჯახურ ღირებულებები? გირის სიხარული რო გიზიდ ეთერებში, ეგ არის ოჯახური ღირებულება. რა მნიშვნელობაა, კაცო? საპატიო მოქალაქე რო გახადეთ, რა მნიშვნელობა რა, ეგ არის? ცუდი კაცია? ცუდი კაცია? არ გინახებთ ის ვიდეოები, ხო? არა, რა ვიდეოები არ მაინტერესებს. ანუ ადამიანი რო ღალატის პროპაგანდას ანუ ოჯახური ღირებულებები არის არაქართული? აი ეგ არის არაქართული საქციელი. რომელი? რომელი ოჯახური ღირებულება? აი ნახეთ, ნახეთ. რომელი ოჯახური ღირებულება? ღალატობთ თქვენ ქვეყანას. რომელი LGBT ბავშვებიო? არა, მოღალატე შენ ხარ ქალბატონო, რატო გეტყვი ხა გიხსნი? იმიტომ რომ სხვა ქვეყანას ემსახურებით. რომელ სხვა ქვეყანას ემსახურები? აქ ვდგავარ, იმიტომ რომ რას გახარ, რას კაცო? აქ ვდგავარ, ქუჩაში დგახარ, იმიტომ რომ ბავშვებს თქვენი გამოურიცხო. მანდ გახარ შენ. ჩემი ბავშვების პროექტებზე თქვენ ბავშვებს ტვინი, თუ კი რამე კარგს დაწერ, თუ კი რამე კარგს დაწერ, ის კარგია მაგრამ LGBT პროპაგანდის მხარეს ნუ დგახარ. ნუ დგახარ. LGBT პროპაგანდა არის თქვენი გამოგონილი, ნუ დგახარ, რა გამოგონილი? გამოგონილი და ზუსტად მაგას იმეორებთ ყველგან. რა გამოგონილი? ერთნაირი ტექსტი გაქვთ თქვენც პუტინსაც და ორბანსაც. არანაირი LGBT არ არის აქ პრობლემა, ბავშვები შიმშილობენ სკოლაში. ასად არ შიმშილობენ ბავშვები. შენ ვის გვერდით დგახარ იმის დროს შიმშილობდნენ ბავშვები. არა. კი, კი. ეხლა შიმშილობენ სააკაშვილის დროს შიმშილობდნენ ბავშვები. და თვითონ მინისტრს შენი სააკაშვილი, შენი მიშას დროს შიმშილობდნენ ბავშვები. 12 წელი გავიდა მაგის ეხლა ვიდეოზე ნუ პოზიციონირებ. მაგის მერე 12 მე ვიდეო და ყველა ტელევიზიაში ერთი და იგივეს ვლაპარაკობ. წაბრძანით მე რას რატო არ მიდიხართ? იმიტომ მე აგერ დავდივარ სახლში, თქვენ რატო არ მიდიხართ თქვენ საქმეზე? მიბრძანდით. არა, თქვენ სანამ არ წახვალთ, მე აქ ვიდგები. არ გაგზავნებით, გავთიშავ. ასეთი გიჟები ერთად და აი მსგავსად ეგ შენ ხარ შენი ქვეყნის მოღალატე, იცი რატო? სხვებს ემსახურებ და აგენტი ხარ. არა. აგენტი ხარ როგორ არა? აი ეგ ხართ თქვენ და პირდაპირ რუსეთს ემსახურებით და თქვენ თვითონ თავი მოქონდათ ამერიკული და ევროპული ამოგიყრით მათ მოსამსახურესაც შევაგინებდი და მის დაბრალებებსაც და სხვა ქვეყნის მოღალატეებსაც. ესმის? თქვენ ხართ ევროპული და ამერიკული პროექტები თქვენ მოქონდათ თავი. თქვენ მაგას აპიარებდით. გაგიჟებულები ხართ ხალხო, რომელიც ტვინი გაქვთ. შემიძლია ხალხის გვერდზე ამოგიყაროთ ხალხს გააგიჟებთ. გაგიჟდა ეს ხალხი. გაგიჟდა მე შემიძლია თქვენ ამოგიყაროთ ეს პროექტები, როგორ მოქონდათ თავი უბრალოდ ახლა ბატონმა დაგავალათ რუსეთის მონობა და გახდით რუსეთის კაი, რა დაიზეპირე ესეთი, გავიგე. ჯაშუშობას დაანებეთ თავი და რუსეთზე ლაპარაკ, რუსეთზე ლაპარაკ, ასე სპეკულაციურად. კი, ჯაშუში. აი ხა რასაც აკეთებ ხარ ჯაშუში. კარგად ჩახედეთ ჩემს ბიოგრაფიას და რუსეთის ჯაშუშობას სანქციებში რომ მოყვებით. რუსეთის საქმეს აკეთებ. გააპროტესტე ომის დანაშაული რო დააბრალეს, შენ ჯარისკაცებს გააპროტესტე? 2008-ში? კი, გააპროტესტე? კი, სად გააპროტესტე მითხარი? სად გააპროტესტე? ოთხი გვამი რო შემოაწყე, ოთხი გვამი რო შემოაწყე. იმაზე რა ქვია, სახურავზე გააპროტესტე? გაკეთებულ რაღაცებზე გააპროტესტე, გააპროტესტე. არ იყო ხარება, გააპროტესტე? გააპროტესტე? ხარება იყო, მადლობა, ეხლა ხარება თქვენი მთავარი ტიპია. გააპროტესტე? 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 ნახეთ რა სიბიმზურია სადაც იყო გასაპროტესტებელი, ისიც კი არ იცით სად ცხოვრობდი და როდის ცხოვრობდი. გვამი რო შემოაწყეს, ოთხი გვამიც გავაპროტესტე, გადაყვა მაგას ის მთავრობა. ის მთავრობა მაგას გადაყვა და ის ხარება თქვენ ეგ არ გადაყვა იმის შემდეგ დიდი ხანი იყავით, დიდი ხანი. ოთხი გვამი რო შემოაწყეს სახურავზე, ის არ გაგეპროტესტებია. აი ესეთი სიბიმზურია ხარება, რომელმაც ეგ გააკეთა, თქვენ გყავთ ახლა ის ხარება. ნუ მელაპარაკეთ. არ გაუკეთებია ხარებას. ეგ ხარებას არ გაუკეთებია. ვიდეოებშია ყველა ხარება. რა დღეში ხარ, რა დღეში და რა ჭის, ეს ფაშისტური თან კივი, თან ნერვები დაიწყნენ, მე არ ვკივი. არა, ნერვები რა მდგომარეობაში Facebook-ს ეტყობა, არ გვარ იცი, ამაზე იღადაო, იმაზე იღადაო და 1984 სანამ გამოიყენებდი, ჯერ წაგეკითხო. ხო, უნდა წაკითხული მაქვს და იმიტომ გამოვიყენე, ნახვა ამას. და იცი როგორ ჩანს იქ თქვენი სახე? ნახვა. 1984-ში არის ყველაფერი რაც თქვენ გაქვთ გაკეთებული. თქვენი სახე აბსოლუტურად ყველაფერი რაც თქვენ გაქვთ გაკეთებული არის 1984-ში.